ჩვენისებრ უბრუნდებით ბიძინა ივანიშვილის შეთავაზებას დებატების შესახებ. პირველი, ვინც ამ განცხადებას გამოეხმაურა, ლეიბორისტული პარტია იყო. შალვა ნათელაშვილის გუნდი ამ შეთავაზებას იღებს. ვაღიარებთ ყველაფერს, თუკი ბიძინა ივანიშვილის სატელევიზიო დებატებში დაგვიჭდება ეს განცხადება პარტიის სახელით. გიორგი გუგავა ცოტა ხნის წინ გააკეთა. ვაღიარებთ ამ ქვეყნიურ და იმ ქვეყნიურ ცოდვებს ყველაფერს. ოღონ გამოვიდეს იმ შუშის კოლბიდან შემალული, დაჯავშნული რო არის, გამოდი, ბიძინა, ბიძია და დაჯექი დებატებში თუ რაიმეს თავი გაქვს. ყოველგვარი წინაპირობების გარეშე. ვაღიარებთ ყველაფერს, რასაც ჩვენ ჩათვლის საჭიროდ. ოღონ გამოდი და დაჯექი დებატებში.